ცუდი მზარეული, არ ხარ მომზადებული, რამდენი სიმართლე ვიმატება. მერე ახლოს მოდიან დვიჟენიებ, მეც მოვალ ახლოს, მიზუმე მოზუმებსო, დაწყებულია გადაღება. კაროჩე, ქვია შესავლის გარეშე უცებ გეტყვით დღეს რა ხდება და დღეს ვაფშე რას ვიღებთ რა. წინა ვიდეოში TikTok რეაქციაში ხო გახსოვთ ესეთი რაღაც გავაძრე, რომ კლუბებში მეთქი რო დავდივარ, გეხვეწებით, ნუ შემეცით. ზაფხულია, ბათუმია, მეც ბათუმელი ვარ. დედამოწყლული რისი გადაღება შეიძლება მეტი უკეთეს ის, ვიდრე თვითონ ეს ვიდეო. ხო და მოვიფიქრე ესეთი იდეა. დღეს ღამის საათებში, ეხა ის არის რა ქვია, 10 არის უკვე იდეაში საათი. რა გაატრაკე შენ? დღეს ბათუმში გავტესტავთ საუკეთესო საგულაო სივრცეებს. ვაფშე ყველაფერს გავტესტავთ რა. წავალთ ბათუმში საღამოს გასართობად. მე ძალიან აყანყალებ, მაგას შენ ვერ ხედავ, მაგრამ ედიტში ცკ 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 საუკეთესო, აი რა ელიტარული გულაობა არის. მოკლედ დღეს 10 საათიდან დილის 8 საათამდე ვაფშე ყველაფერს გავტესტავ. ამ ყველაფერში გამოყლევებულ წყლებზე კიდია იღებს აც უკვე არა ედიტორი, უბრალოდ იუთუბერი დოთიაშვილი. კომპანიონად გვეყოლება კიდე ბედბელა, რომელიც ხა უბრალოდ კამერა უჭირავს, სამწუხაროდ ოპერატორი არ გვყავს, აი ესეთ გაჭირვებულად ვიღებთ ელიტარულ გართობებს და დვიჟენიებს ბრატ და ედიტორი აღარ ვარ, მაგრამ აცი კოლაბორაციებზე ვნახავთ ხოლმე რა, უფრო ხშირად. ხო, ახალ ედიტორს უსურვებ წარმატებებს, მოკლედ ბევრი ტვინის ჭამა ელის. კაროჩე ამან ხო შემცა. დოთიაშვილის კრედო არის და მანქანა. დღეს დოთიაშვილი გვატარებს რა, მზად არის იტოგში, რომ ვაფშე არაფერი წვეთი არ დალიოს. პროსტა ლიჟბი მანქანაზე იჯდი. პიდარასტული ვიდეოები მე არ მაქვს, ორი წუთი გადიეხარ სოჭ. რაც თუ დედის მტყნელი ბათუმში ყველაფერს ვტესტავთ. ის სონგი გაიჩიტა, მიმებში რო იყენებენ ხო იცი? ასე უნდა დამატრიალოს ეხა ედიტორმა. დილის საუზმე ყლე, სალათები ყლე, ღვინო ყლე. უკან ძალიან განა ნათელში და სანთელში ხო არ ვარ? ბერძნული სირო. მოკლედ მოვედით აკროპოლში. პირველი ლოკაცია არის აკროპოლი, იმიტომ რომ საათი არის, ბოდიში ბრატ, შენ ტელეფონით რო ვსარგებლობ, მაგრამ საათი არის 11. ეხა მე თვითონ დოთიაშვილთან ერთად ვარ ძალიან, ძალიან არა, აი ყველაზე ცუდ ადგილზე მე მგონი აკროპოლი. იმასთან შედარებით, დანარჩენ ადგილებთან შედარებით ცუდი არის, მაგრამ ჩვენი ბრალია რა, არ დაგვირეკავს, არ გაგვიფრთხილებია არავინ. შენ რას ფიქრობ, როგორც გორელი მოგწონს ბრატ? ძალიან მაგარია. კიდე ხო ბოზი ვიყო, რეკლამა არ არის მართლა. ვაფშე არცად არ არის რეკლამა და მე ვიყო თუ ვინმეს ფული გადაეხადა. არა, რეკლამა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მაგარი სივრცე არის, მაგრამ ფული არავის არ მოუწია. ამ ვიდეოს ერთადერთი და განუმეორებელი სპონსორი არის ბარბერშოპი Zipline. ხო და აქ მოკლედ და შეიჭერით მე. ჯერ მენიუ მოვიფიქროთ და მერე რო პროსტა ვინც აკროპოლში არასდროს არ ყოფილხარ, ამის იქეთ ალბათ რამდენი მეტრი იქნება ეს? მიახლოებით 150 მეტრი. სულ მაგიდებია. დღეს არის ბერძნული ღამე. ცეკვა რო დაიწყება უკვე სცენისკენ წავალ, მაგრამ მანამდე მოდი შევუკვეთოთ. ეხა გაჩვენებთ სივრცეს რა პიზდეცი არის იტოგში რა. ნახე რამდენი ხალხია. ბერძნული საღამო უკვე დაწყებულია, ის თეფშებს რო ამტვრევენ, ხო იცით? ამ თეფშებს ეხა ტრაქში გავიკეთებ. What? მაიცადე, აბა დავდებ ჯერ თავის. თავის დავდებ. ოპ, კაროჩე, თეფშები იმდენი მოგვცეს, ყველა დასამტვრევი. ეხა შევარდები სცენაზე და ჯა წაულად ბევრი ხალხია, იმენა უპიზდე პიზდეცი ხდება. ეხა იწყება თეფშების მტვრევა და შევე. მათ იყავით რა? არ მინდა თქვენი იყოს, თქვენი დედა მოვტყანთ. ხო არ დავრჩეთ და აქ გადავიღოთ ბოლომდე. ისა უძლიერი ვარ ესე. ვაი ვაი ვაი. ვიდა! ჰოპ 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 ვიდა! ჰოპ ჰოპ გაჯვით ახლა. ჰოპ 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 შენ მოხსოვ უეჭველი. იმენა მიმის სიმღერები არის დედამიწავე. ოპა, ოპა! იმდენად მარტივი ცეკვა ჩანს, რომ მგონია რომ მეც გამომივა, ანუ ოპა! ო არ გადაო ეს რა გააკეთა, გადაო. ჰაერში გადატრია. მერე მარჯვენა წინ, მერე მარჯვენა უკან, ოპა! იცი რომ კამერაში ვერ მაფიქსირებ, არა მაგრამ უგულაობ ჩემ ზოგადად. აუ ძალიან კაია. წავიდა! Hello, motherfucker. მერე მარჯვენა წინ, ოპა! ვარდი! მე ამ ვიდეოს თუ უყურებ, მე არაფერ შუაში არ ვარ. გაცვლება, ბიჭო, ჩემი ბათუმი გულაობ, ჯო, ვერ ძლებ მე. შენი 60-ია. იმდენი გოგოა დოთიაშვილს გონია და იბრიდა და 64-ში მოხვდა ბოზიშვილი. ეხა მოდი ჯობია რომ შეკვეთა ავიღოთ და ცოტა ხანი შევისვენოთ, არა? იაგლეთ რელან ესე აგაპინეა მუ იმესტა პანო მუ ოლაინე დელია ო ეროტას მორო მუ ინე ფსიქედელია. ჩვენ ძალიან შორს ვდივართ სცენიდან. როგორ მოგწონს, ჩემო გორელო ბრატო? იგულაობა ძალიან კაი იყო რა. აბა რა აღლეობა? დვიჟენია, კაი, არა, კაი იყო და ეს უნდა აღვნიშნო, ეს არის გორის წვენია მათი საფირმო, სპეციალურად ჩემთვის, ანუ. რო შემოდიხარ აკროპოლს, წინ სცენასთან, სადაც ბერძნული ღამე იმართება, იქ ნახეთ როგორ არის. კაცზე არის 100 ლარი, მაგრამ ამ 100 ლარს ხო იხდი კაცს, მაგალითად ორი კაცი შედით, მერე 200 ლარისას რასაც გინდა უკვეთავ, ანუ ჩათვალეთ 200 ლარს იხდი საჭმელს. აქ დეპოზიტი არ არის, ანუ აქეთ მეორე მხარეს რა, პირდაპირ ხმა ისმის, ამას ყლეზე არ კიდია ჩემი ვიდეო პოზიშვილი პიცა აჭამე ძმა აგულავე და ყლის თავზე აქცევა ადამიანურად. აბა დედა მოტყნული. თითო ჭიქა მე მგონი უნდა ჩავარტყათ, კაი იქნებოდა ხასიათის პონტში. ფსო, რა გჭირს ბედვერ? რესტორნებში ზოგადად წარე წიწაკ არა აქვთ, მაგრამ ბედურების ერთი გაიჩიტა. ეს არის ჯერჯერობით გახურება. მივდივარ, არ ვიტყვი ჯერ სად. უყურე ვიდეოს და დედა მოტყნული ნუ ახვევ ვიდეოს. ერთი ძმობას გავცემ, გაუნწერებთან ერთად ვიქეი. აუ, ჩემი აბა, ბოზი. კაროჩე, ამ კომენტარებში 20 კაცს აგარჩევ. 20 კაცს ავარჩევ, დიდი იმენა ქართული ხალხური სუფრა და იმენა ჩავდი, რა თქმა უნდა. 6-დან 12 წლამდე. ეს მართლა ჩემი პირველი ჭიქაა და უკვე გული მერევა. აბსოლუტის ბოზი დედა. ბედბელას არხი აღწერაში იქნება. შეგიძლია ნახე ეს ყლე მეორე თვალით მე მეორე თვალით ასე მოაბრუნავ ეს თვალი. მე ხო იცით რა გამოყლევებული ვარ, კაროჩე რა. დედის ქალაქში აი ანაპაზე ძალიან ყლეობებს ვიზამ. მაგიტო ვინმე კომპანიამ უნდა გაგვიშვა თუ ეჭვეთ. მე და ეს ჩინელი ბიჭი რა. მალე შოთს ვნახავთ, ცოტა ხანი კიდე გავიგულავებთ, გამოვიგულავებთ და უკვე რომელია საათი რა შვები? პირველი 10 წუთია, პირველამდე აქ გავჩერდებით და მერე მეორე ლოკაცია. ვა, რა დროს ჩვენ მოვედით რომ იცოდე ამ მაგრა ჩაგეხუტებ. ჰაერი მინდა რომ აი ესე ყლეურად არ მაქვს ზოგადად ასე თმა რა. გიჟ ვგავარ ხო? თუ ყლეს? ა? ყლეს ვგავარ? მაგარი კაცია. ვიღაცამ ბავშვიც რძე შეუყვეთა თუ მომეჩვენა, ვინმე რა განახა. აქ კლასიკურად უნდა გამოხვიდეთ. ლამაზი გოგო ბიჭები არიან რა, პიდარასტი არ ვარ, მაგრამ ფაქტს ვიძახით. რომ ლამაზი ტიპები არიან ძალიან, გოგოებიც და ბიჭებიც და ცხოვრება თუ გიყვარს და ცხოვრების დედას თუ არ შეეცი, აქ მოდი უეჭველი. ან თუ ცხოვრების დედას შეეცი, მოდი და მაინც გაგისწორდება და მერე აღარ შეცემ ცხოვრების დედას. ხო, მოვედით მეორე ლოკაციაზე, რატის ბარში. ზუსტად შერატონის მოპირდაპირე მხარეს, აი მონოჰოლიდან, აი ესე მაღლა უნდა ამოუყვეთ. მოკლედ, რატის ბარი არის ბათუმში ჩემი საყვარელი ადგილი. იასნა. იუთუბერისთვის რა იქნება მეტი სხვა? ფეისიც გამკაცრებული არის. წამოვიღო. შიგნით ხედავ რომ ძალიან ბევრი ხალხია იმენი. წინასწარ გაფრთხილებთ ხალხო რა, ძალიან სიმგნელია, რატო დედის მტყნელი ვიდეოა, კაროჩე და კაროჩე ბოზიშვილი ვყოლ გულწრფელად გეუნები, ის მომენტი რომ ვიღაცის მაკაცი ხარ, ვიღაცის ნაცნობი ხარ, ვიღაცის შინაური ხარ, ვაფშე არაფერი არ ჭრის. თუნ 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 სահურ. აი ამის დედა მოვტყე. ეხლა გავბრუნდები და წავალ. არა. უპირატობა გაქვს? კი. შეყლეო ბიტა არის, პროსტა ყლე ტრაქში გაუკეთა ბიტა. თუნგ თუნგ სահური მაჩუქეს, ოღონდ ყლიანი. პირადობა უნდა გულაობის რა. რა პირადობა არ მაქვს. ეგ არის ხო? მე მოძვრა. სահურს. ყლე მოვაძლე შენ. წამო ცოტა ხანი გავერთოთ და წამო ერთი საწამწავება უნდა მოვაწყოთ. შენ მოგწონს. ეს არის ჩემი სამყარო. იქ და იქ მინდა ასვლა მუყავ მაგ გადაღებით, მაგრამ მთავარი მადლობა. აბა ვინ ვარ? კაროჩე რა, რაც არ უნდა იყოს პავაზედიას მაინც ჩვევტყდავ. რო იცოდე. რო იცოდე ცოტა მაინც. ახლა მოვედი წაყე და ვაფშე ჰოპ ჰოპ და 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 გადი იგულავე შენ. რაც არ დამილევია, ეხა ჩავიხსნები სასმელში. იმენა სააკაშვილი ვიცეკვა. ე, დაწუხა. ძივეთია, არაფერი, პროსტა არის დიჯეი, ვინც ყოველ დღე არის ხოლმე. მოდიხარ მთელი დიჯეია რა არის, რომ ყველას უყვარდა პროსტა რა. კაროჩე, რა კაია რომ იუთუბერი ვარ და რა კაია რომ უნივერსიტეტში არ ჩავაბარე, თორე სადღაც კალესამსახურში ხვდებოდი ეხა. ეხა ყველგან იწვევენ, ყველა პატივცემში ხარ, თორე უნივერსიტეტში ის გააკეთე, ეს გააკეთე. რაღაცა, მოდი ეს იმუშავე, თორე გააჭრე. იდი. ჩემი უბანი თვლებს ბიჭო პოზებს წინა აქვს. ეხა მე და ბედბელა წავალთ და კოქტეილებს ავიღებთ ზუკას და რაღაცა შოუს პონტს გავჩითავთ. ბედბელას გავხედე იღებდა და ცალი ხელით მესიჯობდა და ცალი ხელით იღებდა ყლე. გაუჩნდა იმ დედამოწმე. ღმერთო რა ქნა დამწვა! მასტერკლასის გადაღება გამორჩა. სოფიაშვილ გამოყლე გადავიდეთ სხვა კადრზე რა. მე და ბედბელამ რისი აღებაც მოვასწარით ესა, პროსტა ეს ამაში ალკოჰოლი ბევრი არაა რა. კაროჩე ვერ სვავ და ამით მაინც ვიყავი ამის დედაც. ეს არის VIP ზონა, გადახურული ტერიტორია, სადაც შეგიძლია მაგიდად დაჯავშნო. პახოდუ ისეთი დვიჟენია არის, რომ საჭმელი შეგიძლია აიღო, იმდენად თესლად და კომფორტულად არის გადაკეტილი ეს თვითონ ზონა რა, რომ შეგიძლია წამოდგე და აქეთ პირდაპირ სცენასთან ხარ და სცენასთან შეგიძლია იგულავო. პა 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 პა. მე აკეთებს მუკბანგს. კალიერა ბეიბი, რატმინდა დადი, როცა მყავს მე გლაქიანა, უბანში ფეხი, მოიწრას ეს ჩანთიანა, ნაშები მწერენ. რატის გვარში თავს გრძნობ ყველაზე იუთუბერად. კოქტეილებს ავიღებ, ჯერ კიდე გახსნილი არ მაქვს, იმიტომ რომ მარტო ერთი შოტი დავლიე ხო. ცოტა ხანში გამეხსნება და მერე უფრო ყლეობებს ვიღებ. მოდი, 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 მოდი. დახრისა, ყველა დახრისა. და უბრალოდ მომეციკილი არ და გასწავლო შენ ჩემი ძაზე. გინდა დოთიაშვილს ვეკაიფო? გინდა შევცეთ რომ იცეკვეო და ძალიან მაგრად ცეკვაო და ყლეობა რო არ იცეკვოს ადამიანმა ხო? გინდა? რა ზასაობა გამიმართე? არა. ვიდაოსთვის მინდა რომ იცეკვო რა. არ გეხვეწებ ჩემი ხაზრით. წავიდა! პი პი პი. დავაი მეფე ხარ დოთი, დავაი მე შენი მონა ვარ. მიდი მეფეო. სააკაშვილი ვით რო ცეკვავ, დავაი. ჰოპ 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 ჰოპ. კოქტეილს თუ იღებ, მალე უნდა დალიო ყინულებს დედა ეტყრება და მერე წყალდება. ეხა ამის დალევას აზრი არ აქვს. ყლე გგონი ვართ ეს რო დავლიო? აკროპოლშიც და რატის ბარშიც იმხელა ყურადღება მომაქციეს, რომ მართლა არ ველოდი ტოკში და დავაი! მიდი რას იგრუზები ყლეო? რომელი რა სასმელია? კუბა არის და ეს ლონდი არის აიცი. ეს კუბა არის და ესეც კუბა არის, ყლე ხარ. გაჯმეინებული ხარ იუდუბის ფილიალიდან. აბა ის რა არის? ზიანერ ენერგია უეჭველევით რა. მომხავდებსო ეგ ამას დავტოვებ აქ ძმა. დავაი, დავაი. სახე გავაძრე. დავაი! შენ რო არ ხარ მაგარი ყლე, მაგრამ მეორე მხრივ პროსტა მანქანას რო ატარებ, ძალიან თესლია ბრატ. ზაგერ მე ვარ შენი ტაქსი მუსტ. მე რომ მეუნებიან ხო იცი, ქუჩაში რომ გვხვდება ხალხი და თუნგ თუნგ სახურ და რაღაცა ყლეობას რომ მეუნებიან ხო იცი? ზუსტად მასე დოთიაშვილს ეუნებიან, პრავა აიღეო? არა რა ის. არა უკვე ამ ბოლო დროს გამოწი. ყლე ხარ? ხედავ ბიჭო. შენ ყლეო გეჩვენება. წლები არაფერი არ ჩანს. ბექსტეიჯზე ვარ, ბენკლოკის გვერდით გაიმეტე. ბენკლოკთან ერთად ვართ და ეს თუ შენია, მაგრამ მევასება იმე. კაცრად გაგვაფრთხილეს, რომ არავის სახე არ უნდა ჩანდეს. დედის მწნელი გულაობა, გულიაობა არა, გულაობა ჯერ არ მინახავს ბრატ. წავიდა! კიდევ საუკეთესოდ გამისტორდა ეს ადგილი დღეს სადაც იყავ. ძალიან ოპა! ბათუმი! შენ Tippy top of my game, looking down at the rafters. I had to sun these boys, can't leave them bastards. A lot of dudes, just some undercover actors. I don't fall for it, I'm privy to all your tactics. მოგესალმებით, მოვედით PVP ბათუმზე. ეს ის დღე არ არის, სადაც გავყლი და ცუდად გავხდი, მაგრამ სხვა დღე არის. ვითომ, მოდი ისე გავაკეთოთ, როგორც იუთუბერები აკეთებენ, რომ ვითომ იგივე დღეა და მე ძალიან გაყლევებული ვარ და ძალიან ცუდად ვარ. იქეთ გაატრიალე. გუგა კი არ, ბევრი იუთუბერი არის. არ ჩემი. გამოიწერე და უკვე ცრე დღე ეს ოღონდ. ხო, და ვითომ არხია შენი არხია? ჩემი არხია, კი. მაშინ გამოიწერე ძიპოს არხი. ძიპო მწვერვალამდე მივა. ანუ მეოთხე გულაობა და მეოთხე ლოკაცია არის PVP. იდეაში უკვე ვიდეო წესით და რიგით დამთავრდა, მაგრამ ჩვენ იუთუბერები, რომლებსაც ყლეზე გვკიდია წესები და კანონები, თქვენ ჩათვალეთ, რომ იმ დღეს გავაგრძელეთ და მერე ვითომ გათენდება. არაფერი დაგვაყლევეს. აი ამ წრეში არის PVP-ს ფინალი. აქ ერთადერთი გიგა არის კვეტენაძე და შეგვიძლია ვაფშე გიგა ჩავწეროთ წამო. გიგა, უცებ ჩამაწერინე რა შენი თავი. ავაი! კაროჩე, ვაფშე როგორ დააორგანიზეთ? რამდენ, რავი, შრომასთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი ბრატ. პირველ რიგში არის სურვილი და ენთუზიაზმი, რომ გააკეთო. ეგ სურვილი თუ გაჩნდა, თუ გაქვს ენთუზიაზმი, მერე უკვე დანარჩენი არის შრომა. ეს არის გიგა, ვინც PVP-ში ყველას ხოდავს, ხელი დაუქნიო. ჯერჯერობით ძალიან ჩუმად ვარ, იმიტომ რომ არ ვიცი ეხა რა მოხდება. შეიძლება კვლავ იყვიროს ჩემი დედა შევეცი. ჯერჯერობით ჩუმად ვარ რა. კიდევ ერთხელ გამარჯობა ბათუმი. მე მესმის. არავის არ უთხრა ჩემი დედა. 100 ლარი ბილეთებში გადავიხადე და ეხა მოვიპარე. აქამდე ვიდეოში რაც ნახეთ ვაფშე ყველაფერი გადაღებული და თითქმის დაჟე დამონტაჟებულია და პირველი ბეთლი მორჩა, პროსტა არაფერს არ დავასპოილერებ, რა თქმა უნდა, პროსტა იმან მოიგო მე ვისაც ველოდი. ხალხი ძალიან ბევრია. უბრალოდ ანუ ნახე რო აჩვენო რა, აქეთ ეხა რა ხალხის რაოდენობასაც ხედავ, ეს არის ნახევარი, აი ეგ სადაც ჩუქი ანათებს, აი აქ. ამის უკან კიდე ხალხი დგას. ძალიან ცხელა პროსტა და გამოვედი დასასვენ, აღარ შემიძლია ბლეთ. ბეთლზე ეხა რა თქმა უნდა არ ვიტყვით, იმიტომ რომ ეს უფრო ადრე დაიდება ვიდრე ბეთლი, მაგრამ აი ისე რა ანონიმურად თქვი, რასაც ელოდი ის იყო თუ არა? 70% ეგ იყო რასაც ველოდი. სეზონ ოფი რაც იყო. იმაზე რას ფიქრობდი? სეზონ ოფი, ფინალი ვიც სეზონ ოფი იყო. <laughs> მადლობა უღრმესი. ძალიან დიდი მადლობა. კაცი, ლეგენდა სრული, დედას ვფიცავ მართლა, იმენა ყველასთვის საყვარელი კაცი. აზო, ჩემი ძმა. ბათუმში მიხარია მართლა ჩვენ ქალაქში რომ ესეთი რაღაცები ხდება, იმიტომ რომ სულ ყველაფერი ხდება იქი დედაქალაქში ძმაო და ყველა იქით მივდივართ. ეგრე არის რა. ხო, გამოვიწეროთ ზიპოს არხი. აზოსიც ბრატ. აი აქ იქნება. მაინც მთავარი დვიჟენია YouTube-ზე არის. YouTube-ი, TikTok-ი, Instagram-ი, რა ვიცი, აქ ვარ YouTube-ი მაინც იუთუბერულად თუ რამე და ამოი ძმა ბათუმში, აგერ ვარ 24 სექტემბერს ისეთ კლიპს დავდებ. აი მე ვიყო გუჩიტეჩი ჩესტი ძმაო. თუ ხო აზე ხარ 2-3 წელი მომეჯო პეტლიჩკას აწეიღე. პირამიდის გულის ფორმაში ხალხო დედა მართლა გეუბნებით, ეს არის ჩემი ყველაზე დიდი ცოდვა. მართლა ყველა ადამიანს გვაქვს თითო ცოდვა ცხოვრებაში, ეს არის ჩემი ცოდვა. მიყვარხარ მე მაგდევს კომაში. მე მოგიტან ყველა ყვავილს რაც არის ბაღში.